Kasulma şabat güram daha da stura. Sakartvelos mosakhleoba kvav or dapirisperebul banakat gaiqo. Ერთი ნაწილის ბელადი ავლაბარში ახლად გარემონტებული სვეტებიანი კლასიკური ტიპის სასახლიდან გადმოყურებს თბილისის ისტორიულ ნაწილს. მეორე ნაწილის მწვანე ჩემინული ფუტურისტული შენობიდან უყურებს არანაკლებ ისტორიულ უბანს. შუაში მტკვარი მოედინება. Შეიძლება ითქვას, რომ მოქმედ პრეზიდენტს და მის მთავარ მოწინააღმდეგეს მდინარის საპირისპირო ნაპირებზე სტრატეგიული სიმაღლეები უკავიათ. Სამხედრო სტრატეგიის მიხედვით გადამწყვეტი ბრძოლა დაბლობში, სადღაც რიყის ტერიტორიაზე უნდა გაიმართოს. Თუმცა ამ შემთხვევაში სიტუაცია ოდნავ განსხვავებულია. ბრძოლის ველი მთელი საქართველოა. Გადამწყვეტი ბრძოლის როლი კი ოქტომბერში დაგეგმილმა საპარლამენტო არჩევნებმა უნდა შეასრულოს. Ომების ისტორიაში ბევრი შემთხვევაა აღწერილი, როდესაც უფრო მცირე რიცხოვანმა არმიამ მოწინააღმდეგის აღმატებული ძალები დაამარცხა. Საქართველოს ისტორია სავსეა ასეთი მაგალითებით, თუმცა ზოგადად დიდ არმიას წარმატების მეტი შანსი აქვს. ოქტომბერში კი ამა თუ იმ ხარის ყოფთა რაოდენობა ერთადერთი გადამწყვეტი ფაქტორი იქნება. Თუ რა თქმა უნდა არჩევნებს ისე ჩავატარებთ, როგორც ევროპულ ქვეყანას, ან თუნდაც ასეთი ქვეყნების პრეტენზიის მქონე სახელმწიფო შეეფერება. Ალბათ ამიტომაცაა, რომ ქართული ოცნების გუშინდელი აქციის განხილვისას მთავარ საკითხად რუსთაველზე შეკრებილი ადამიანების რაოდენობა გახდა და არა თქვათ ოცნების ლიდერის 20-წუთიან გამოსვლაში გამოთქმული ინიციატივები. Მთავარი რაოდენობაა. Თუმცა უფრო მნიშვნელოვანი, როგორც ცნობილია, დათვლის მეთოდი და თვითონ თვლელია. შესაბამისად, ორივე ბანაკი თავის სასარგებლოდ ითვლის. ნაციონალური მოძრაობის მხარდაჭერებისა და პოლიციის შეფასებით გუშინდელ აქციაში დაახლოებით 30,000 ადამიანი მონაწილეობდა. ოცნების მომხრეები დაახლოებით 200,000-ზე საუბრობენ. Რამდენი ადამიანი იყო რეალურად გუშინ თავისუფლების მოედანზე, რთული სათქმელია. როგორც აღმოჩნდა, საქართველოში თვლაც კი სუბიექტური პროცესია. ამიტომ შევხვდით, რომ გუშინ ქართული ოცნების საარჩევნო კამპანიის ოფიციალურ დაწყებას, როგორც ბავშვები ამბობენ, ბევრი ადამიანი დაესწრო. Და მთავარი ესაა, რადგან გამოჩნდა რეალური შანსი, რომ ქვეყანაში ერთპარტიული მმართველობა დასრულდება. მოიგებს თუ არა ივანიშვილის კოალიცია არჩევნებს ისეთი დიდი უპირატესობით, როგორც მას გონია, ჯერ არავინ იცის. Თუმცა სავარაუდოდ მომავალ პარლამენტში ალტერნატიული აზრის მქონე დეპუტატთა წარმომადგენლობა ბევრად უფრო დიდი იქნება, ვიდრე მოქმედში. Და ბოლოს, ისევ რაოდენობაზე. Რამდენი ადამიანიც არ უნდა ყოფილიყო გუშინ პირველი დედაქალაქის ცენტრში, ერთი რამ ეჭვს არ იწვევს. Თითოეული მათგანი იქ ნებაყოფლობით, საკუთარი სურვილით, ყოველგვარი ზეწოლისა და წინასწარ შედგენილი სიების გარეშე მივიდა. განსხვავებით იმ ადამიანებისგან, რომლებიც წინადღით მეორე დედაქალაქად გამოცხადებულ ქუთაისში აღლუმს ესწრებოდნენ. Მიკროკოორდინატორი და მიყავს ხალხი. ნაციონალური მოძრაობიდან. მუნიციპალიტეტიდან ვარ ჩვენ. Armet aklınızda tavlı, ne aklınızda bin midilde bin ara Ne var çoğule bir mokala geta mi da mi uğum ona tile oba Arvitsi, arvitsi. Sen ne se kadar ara kodda Ne var çoğule bir mokala ke Romer sas zaliyen dedi suru ilimas mi uğum devantel gondisi baş ona tile oba. Ha kalbaz koordinatiya sunca kada mi yandı. Aromat gene meri sandığımı tanımşamarı çevamçiniye. Ესეთ ქვეინი მუნიციპალიტეტიდან წარმოადგენელი თუ როგორ არის? ხალხი მოდის და რავი ხდებით ჩვენ საკეთო სამე. Ანუ ეს რომ ვიცი დავალება რომ წინ შეხვდეთ რა მაგლუმამდე მოვლენ. არ ტირდება ამას დავალება, უბრალოდ ჩვენი თითოეული მოვალეობა თუ ვერ მოდის, რაიც უნდას ვიცდოთ, სალვე სალვები და ულოცავთ დევანდებას. Ანუ საკრებულოს ყველა დეპუტატი თუ მთელი მერი თან როგორ არის? ყველა ალბათ დეპუტატებს თავისებურად ალბათ თავის ამოჩევას შეხვდება, ულოცავს დევანდებას და ისინი ულოცავენ და ძალიან ბედნიერები არიან როგორც ხედავთ. რამდენიმე სია შევამჩნე რომ ეს კომიკროკორდინ Ben size çekip çekip sizi bakar var. Tavat git git bize sizi şeymiş. Kargi kargı.